Lobizmi როგორც პატიმრობიდან ხსნა როგორც ჩანს სააკაშვილის გარემოცვისთვის ისევე აქტუალურია, მაგრამ აქ ცოტა უკმაყოფილება და კონკურენცია გაჩნდა. აკერმანმა როგორც ექსპრეზიდენტის დედა აცხადებდა, ვერ გაამართლა, მაგრამ მისგან დაღწევა როგორც ჩანს ასე მარტივი არ არის. Ამაზე გიული ალასანია შეცვლილი კომენტარი მეტყველებს. Ამასობაში სცენაზე ბრიტანული ლობისტური კომპანია უნდა გამოჩნდეს კეზერაშვილის დაკვეთით. ხელისუფლებისთვის სტილი ნაცნობია და მოლოდინი უცვლელი. Თამარ შარიქაძე გვიამბობს ნაციონალების ლობისტურ ქრონიკაზე. Sad gamovkhatet tkentan Giulia Alasanias ganzkhadebas misive tkhovnit gavimeorebt, radgan rogorts chans im natkvamis shekhseneba sjirdeba, romelits igive adgilze 2 dghis tsin daakhloebit igive dros gaaketa. Chon davikiravet, ki batono qavda iuristi, romelmats imushava, es ragatsa is etapi uko dasulda, imetoro dasulda ședegit, ici traședegit, s-a sulda. Factorul fera perioadă mimicat, oricum ședegit. Cronicis informații, Mihail Saakashvili, deda Sutkhresrom, Artsmas, Darts, Național Urmozrau, Basaravinek, Itheba, Romel Lobistur, Compania Stanitanam Shomleben, Asevir Kuevarom, Akermanis, Tuism, Sjaurde, Buli, Patimris, deda Stamatebit, Asamot, Dat Hutmeti, Atasi, Dolaris, Gadahta, Arsurda, Tsmas, Temur Alasania, Sutkhrarom, Ahla Brit, Anuli, Lobisturi, Compania Simedih Konda, Saubaria, Im Compania Ze, Romli, Shesaheb, Londonis, Kapeshi, Saakashvili, Sheli, Suplebis, Kopili, Magalchinos, Nebis, Saubrobne. Dres ქვეყნის მთავარმა კანონმდებელმა თქვა, რომ საზღვარგარეთ არიან ჯგუფები, რომლებიც საქართველოს რეპუტაციის შელახვას ცდილობენ. Პატიმარი სააკაშვილის ოჯახის და დავით კეზერაშვილის ფული კი იმაში იხარჯება, რომ ქვეყანას ურთიერთობა ევროკავშირთან და ამერიკასთან გაუფუჭდეს. Პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით ეს სწორედ ის თანხებია, რომელიც დავით კეზერაშვილმა ქართულ ჯარს მოპარა. Კამპანია, რომელიც განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში არის აგორებული საქართველოს წინააღმდეგ, სწორედ შედათო საზღვარგარეთ. Არის ჯგუფები, რომლებიც ცდილობენ, რომ ერთმანეთს რომ ძირი გამოუთხარონ საქართველოს რეპუტაცია საზღვარგარეთ, ერთმანეთს ძირი გამოუთხარონ პარტნიორობა საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, საქართველოს და ევროკავშირის შორის. გიული ალასანიაც და მიხეილ სააკაშვილიც გარკვეულწილად მძევლები არიან თავისივე საქციელისა, რომ მათ გააგრძელონ ძალისხმევა იმისათვის, რომ ეს სააკაშვილის მდგომარეობა გამოყენებული იქნას maximalurat საქართველოს ინტერესების დასაზიანებლად. Საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილს მსჯავრდებული პატიმრის ოჯახისგან დახარჯული მილიონები არ უკვირთ. Ამბობენ, რომ ლობისტების მუშაობა წარუმატებელია, თუ ისინი მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებისთვის იბრძვიან. Თუმცა, თუ მათთვის მიცემული დავალება ქვეყნისა და ხელისუფლების წინააღმდეგ კამპანიის წარმართვა, მაშინ მათ ეს გამოუვიდათ. Tu საქართველოს ხელისუფლების სახელის გატეხის მიზანი გაქვს და მათ შორის რომ თელ ქვეყანას გააცნო მათ მოჭრის ობიექტური პრობლემები რაც საქართველოს ნებაში არსებობს, მე მგონი ამ თვალსაზრისით მილიონი თლათ უნაყოფოდ არ დახარჯულა. Mihail Saakashvili სასჯელისგან გათავისუფლება და ხელისუფლებისთვის პრორუსულობის დაბრალება. Ეს ის თემებია, რომლისთვისაც დაქირავებული ლობისტები მუშაობენ. Სწორედ ამ კამპანიისთვის Saakashvili's ოჯახმა მისი დაჭერის დღიდან დღემდე მილიონობით დოლარი გადაიხადა.